ნაბეღლავისა დისტრიბუციო კომპანიის თანამშრომლებმა ჯანდაცვის მინისტრს წერილით მიმართეს კომპანია. ინგადის თანამშრომლები მინისტრს მედიატორის დანიშნოს თხოვენ, რომელიც მხარებს შორის მოლაპარაკების პროცესში ჩაერთვება. თანამშრომლების გაფიცვა მესამე დღე აგრძელდება, ისინი ხელფასების მომატებას და შრომითი პირობების გაუმჯობესებას მოითხოვენ. ჩვენი კორესპონდენტი ანა ბარათაშვილი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ანა, სახელმწიფოს მხრიდან მედიაცია უშედეგო აღმოჩნდა ბორჯომში. რისი იმედი აქვს ნაბეღლავის თანამშრომლებს? Тамар ბორჯომისგან განსხვავებით თბილისში გაფიცულ დისტრიბუტორებს სახელმწიფოს იმედი აქვს, სწორედ ამიტომ იმართეს დღეს წერილით ეკატერინე ტიკარაძეს, ისინი მინისტრს თხოვენ, რომ გამოყოს მოლაპარაკებებისათვის სპეციალური მედიატორი, რათა სწორედ ის ჩაერთოს. ამის გადაწყვეტილება კი მას შემდეგ მიიღეს აქციის მონაწილეებმა და პროფკავშირების წარმომადგენლებმა, მას შემდეგ მიიღეს, რაც კომპანიამ უარი თქვა მოლაპარაკებებში ჩაერთო პროფკავშირების წარმომადგენელი. ეკატერინე ტიკარაძეს კანონით დადგენილი 21 დღიანი დააქვს, რომ გამოუშვას მოლაპარაკებებისათვის სპეციალური წარმომადგენელი. აქციის მონაწილეები კი ამბობენ იმას, რომ არ დაიშლებიან იქამდე, სანამ მათი მოთხოვნები არ შესრულდება. Ჩვენ ინტერესების დასაცავად საჭიროა საერთო სახელმწიფო და გამოყოს მედიატორის სახით კონკრეტული ადამიანები, რათა ჩვენი უფლებები იყოს დაცული პირველ რიგში და მოხდეს მოლაპარაკება, იმიტომ რომ ჩვენგან არის პირველი ნაბიჯები გადადგმული, უყურებდებით მათ პროგნოზირებას. Დამსაქმებლები თითქმის ყველა რეგიონში უარს აცხადებს პროფკავშირთან მოლაპარაკებების წარმოებას. ეს ეტაპი უკვე იმ ეტაპზე დგება, ეს უკვე ის ეტაპია, როდესაც სახელმწიფომ თავის ფუნქცია უნდა შეასრულოს და არსებობს კანონმდებლობაში შესაბამისი პუნქტები, როდესაც სახელმწიფომ ასე დროს უნდა გამოიყენოს თავისი უფლებამოსილება, გამოყოს მედიატორი. შრომის სამინისტროს წერილის შესვლისთანავე აქვს ვალდებულება 21 დღის პერიოდში დანიშნოს მედიატორი, თუმცა 21 დღე სწორედ შემათანხმებელი პროცედურაა და თითოეული დღე ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ პირველივე დღეს უნდა გამოიყენოს მინისტრმა, პირველივე წუთებზე უნდა გამოიყენოს მინისტრმა ის შესაძლებლობა, რომ სასწრაფოდ დანიშნოს მედიატორი. დისტრიბუტორები უკვე მესამე დღეა, რაც გაფიცულები არიან, მათი მოთხოვნები არის ხელფასის მატება და უკეთესი სამუშაო პირობები. თბილისის დისტრიბუტორებთან ერთად ასევე გაიფიცნენ დისტრიბუტორები ქუთაისში და სოფელ ნაბეღლავში. მათაც ანალოგიური მოთხოვნები აქვს და არ შეწყვეტენ პროტესტს, სანამ მათი მოთხოვნები არ შესრულდება.